შენი ცხოვრება მნიშვნელოვანია. დააფასე ის. იბრძოლე შენი მაქსიმალური პოტენციალის მისაღწევად. ტკივილი არ გეუბნება, როდის უნდა გაჩერდე. ტკივილი ის პატარა ხმაა შენს თავში, რომელიც ცდილობს შეგაკავოს, რადგან იცის, რომ თუ გააგრძელებ, შენ შეიცვლები. სამყარო ყველას გვტეხს. ბევრს ეს გატეხვა აძლიერებს. მნიშვნელოვანი ჩვენი შიშები და შფოთვები კი არ არის, არამედ ის, თუ როგორია ჩვენი დამოკიდებულება მათ მიმართ. ცხოვრების მიზანია იპოვო ყველაზე დიდი ტვირთი, რომლის ზიდვაც შეგიძლია და ზიდო ის. ჩვენ არ შეგვიძლია ავირჩიოთ გარემოებები, მაგრამ ყოველთვის შეგვიძლია ავირჩიოთ თუ როგორ ვუპასუხებთ მათ. გამარჯვებები არ გაძლიერებს. ძალის ფორმირება ბრძოლაში ხდება. როდესაც წინააღმდეგობების გადალახვისას შენ იღებ გადაწყვეტილებას, რომ არ დანებდე, სწორედ მაშინ ვლინდება შენი ძალა. როდესაც შენი გონება გეუბნება, რომ მორჩა, შენ რეალურად მხოლოდ 40%-ით ხარ დაცლილი. არ მოითხოვო მარტივი ცხოვრება, მოითხოვე ძალები, რომ მძიმე ცხოვრებას თავი გაართვა. მხოლოდ ყველაფრის დაკარგვის მერე მოიპოვებ თავისუფლებას. შევარდენი მაღლა მაშინ იწევს, როცა ქარი საწინააღმდეგოდ მიფრინავს და არა მისი მიმართულებით. არ შეიძლება დანებება არა მარტო პირველი, არამედ 100 დამარცხების შემდეგაც. გაჩერება არ გაბედო, წინ წადი. თუ იბრძვი, ბოლომდე უნდა იბრძოლო. ადამიანების უმეტესობა წარუმატებლობის პირველი ნიშნებისთანავე მზადაა ფარხმალი დაყაროს და უარი თქვას მიზნებზე. და მხოლოდ ძალიან ცოტანი თუ იბრძვიან ბოლომდე და უგულებელყოფენ ყველა სიძნელეს, სანამ დასახულს არ მიაღწევენ. ზოგჯერ ცხოვრება თავში აგურს გირტყამთ, მაგრამ რწმენა მაინც არ უნდა დაკარგოთ. შიში არ არის შენი მტერი, ის მოტივაციის წყაროა. შიში იმისა, რომ კვლავ დამარცხდები, გიბიძგებს სივარჯიშო უფრო მეტი, ვიდრე ვინმე შეუძლია წარმოიდგინოს. ყველა დაბრკოლება და სირთულე ეს საფეხურებია, რომლებითაც მაღლა ვიწევთ. გადადგე პირველი ნაბიჯი და გაიგებ, რომ ყველაფერი არც თუ ისე საშიშია. პრობლემა იმაშია, რომ რისკის გაწევის გარეშე ჩვენ 100ჯერ უფრო მეტად ვრისკავთ. ჭირსა შიგან გამაგრება, ასე უნდა ვითქვით კირსა. შენ ხელს გიშლის არა ის მთა შენ წინ, რომელზეც უნდა ახვიდე, არამედ კენჭები შენს ფეხსაცმელში. მოიწონე და გამოიწერე ჩვენი არხი. ერთად დავეხმაროთ ადამიანებს შეცვალონ საკუთარი სამყარო. შენ ხარ მნიშვნელოვანი.